გვიან ბალახზე თუ ფეხში შველა არ გავიარე რა მამული. წინაპართაგან წავიდა ყველა, სხვა ხალხის ისმისა გვზრია მული. გასალაველი ნელმა ნიაღმა და მელანდება მე მის წიაღში. მოხუცი მამა, მოხუცი მამა, სასხლავით ხელში დადის ვენახში. აქ თითო ლერწი და თითო ხლორტი, მასზე ოცნებას დაემგვანება. ისე ვაღვავ და მდელო და ქორდი, დავდივარ წუხვარ და მენანება. უფლის ციხესთან სისხლისფერი ღაღაჩო სვეტი. არა დაღვრილის დასაღვრელის ალბათ მაცნეა არავით არის. სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. მე და ვინა სვეტი ცხოვლის 12 სვეტი 14 ციხე. ზეგნებიდან ლაჯვარდს გაშრიან. არავით არის. სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. არ გამაჩნია, არ გამაჩნია, მშვენიერია. ორ ზღვას შუა კავკასის ხედი და კითხვა ვინ ვის. ბებერ გულში ლახრად მაჩნია, ჩნია, ჩნია, არავით არის. სხვა სამშობლო ამაზე მეტი არავით არის. სხვა გზა სხვა ხსნა არ გამაჩნია. ვინც ეცვევა საქართველოს საოცნებო სერებს, სიმღერაც რომ არ იცოდეს, მაინც და იმღერებს. ვინც მისდევს ჩვენი ქვეყნის მწვერვალებს და ღრუბლებს, ისიც მგოსნად გადიქცევა მზესთან ისაუბრებს. საარაკო სილამაზე, ხალხის სასახელო, მერისაც კი მოინადირებს ტურმა საქართველო. არავით არის. სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. არავით არის. სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. არავით არის. სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია.